სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. წმინდა მამათა გამონათქვამები ამპარტავნების ცოდვის შესახებ. ამპარტავნება ღმრთის უარყოფაა. ვაება ელის ამპარტავანს, რადგან მათი ხვედრი ეშმაკ განდგომილთან ყოფნა, როგორც ამბობს აბა ესაია. ამპარტავნებამ და ბრძნობამ ჩამოაგდო ეშმაკის ზეციდან, ჯოჯოხეთში მორჩილებასა და სიმშვიდეს ახავს, ადამიანი მიწიდან ზეცაში. ამპარტავნება საძაგელია ღმრთისათვის, ანგელოზებისა და ღმრთის წმინდანებისათვის. ამპარტავანი ეშმაკის მოზიარია. ამპარტავნების გამო მოიდრიკა ცა და შეირყა მიწა. შეძორწუნდა უფსკრული, შფოთმა მოიცვა ანგელოზები და იცნენ დემონები. ამპარტავნებამ განარისხა ყოვლის შემძლე, რომელმაც უბრძანა უფსკრულს, ამოენთხია ცეცხლი და ცეცხლოვანი ზღვა ადუღებულიყო. ცეცხლოვანი ღელვით. ამპარტავნების გამო მან უფალმა დააწესა ჯოჯოხეთი და ტანჯვა. ამპარტავნების გამო დააწესა საპყრობილეები და გვემა, რომლითაც იტანჯება ეშმაკი თავისი ამპარტავნებისათვის. ამპარტავნების გამო დაწესდა ჯოჯოხეთი, შეიქმნა მატლი და უკვდავი და დაუძინებელი ცეცხლი. ყველა ცოდვა საძაგელია ღვთის წინაშე, მაგრამ მათ შორის უსაძაგლესია ამპარტავნება. თავს ბრძნად ნუ მიიჩნევ, თორემ ამპარტავნებით ამაღლდები. შენი სული და შენი მტრის ხელში აღმოჩნდები. თავს ნუ აიმაღლებ ამპარტავნებით, ნუ რაფერს გამოაცხადებ და იყვირებ, ნუ ილაპარაკებ ხმამაღლა და ჩქარჩქარა. ვინც სიტყვას ამრავლებს, არ შეუძლია იყოს სოდვებისაგან თავისუფალი. ჩემო შვილებო, არაფერია იმაზე მეტი უბედურება, როდესაც ადამიანს მოყვასისათვის მოაქვს მწუხარება და თავს იმაღლებს მოყვასზე. წმინდა ანტონი დიდი. ჩვენი სულისათვის ბუნებრივია სიძულვილის გამძაფრებული გრძნობა მტრებისადმი, დემონებისადმი, მაგრამ ეს გრძნობა გადაგვარდა. ჩვენ დემონების წინაშე მოვიდრიკეთ ქედი, ხოლო თავს ვიმაღლებთ ერთმანეთის მიმართ. გულს ვტკენთ ერთმანეთს, იმით რომ თითოეული თავს მოყვასზე მართლად მივიჩნევთ. ჩვენი ამპარტავნებით ღმერთს ჩვენს მტრად ვაქცევთ. აბა ესაია. რა შეუძლია ცოდვას იქ, სადაც არის სინანული? როგორ შეიძლება წარმატებას მიაღწიო სიყვარულში იქ, სადაც არის ამპარტავნება? ამბობს იოანე რაიფელი იღუმენი. როდესაც ამპარტავნებისა და ქედმაღლობის გულის სიტყვა გაჩნდება, გამოიკვლიე შენი სინდისი, იცავ თუ არა ღმრთის მცნებებს. გიყვარს შენი მტრები, გიხარია, როდესაც ამაღლდება და განდიდდება შენი მოწინააღმდეგე. გულს გტკენს დამცირება, აღიარებ, რომ ურგები მონახარ, აღიარებ, რომ ყველა ცოდვილსა ზედა უცოდვილესი ხარ. თუ კი ამის საწინააღმდეგო ისეთი განწყობა გაქვს, რომ მზად ხარ, ყველას ასწავლო და გამოასწორე, იცოდე, რომ სულის ეს განწყობა ანადგურებს ყველა შენს სათნოებას. უმჯობესია იყო დამარცხებული მორჩილი, ვიდრე გამარჯვებული ამპარტავანი. ამპარტავნება კიდეც რომ მიახლოვდებოდა ზეცას, დაინთქმებოდა ჯოჯოხეთადმდე და პირიქით, მორჩილება ჯოჯოხეთადმდე რომ დამდაბლებულიყო, იქიდან ზეცამდე კი ამაღლდებოდა. უცნობი ბერების გამონათქვამები. ამპარტავნება ცოდვის დასაწყისია. ამპარტავნებით იწყება ნებისმიერი ცოდვა და მასში პოულობს თავის დასაყრდენს. ამბობს წმინდა იოანე ოქროპირი.
როგორც წესი, ამ პარტავნების დასაწყისი სიძულვილია, ვისაც ზუგს და ტყუილ უბრალოდ ზოგს ღარიბად თვლის, ზოგს დაბალ წარმომავლობის ადამიანად, სხვებს გაუნათლებლებად. ასეთი სიძულვის შედეგად იქამდე მიდის, რომ მხოლოდ საკუთარ თავს მიიჩნევს ბრძნად, კეთილგონიერად, კეთილშობილად და ძლიერად. როგორ გამოიცნობა ამ პარტავანი და რით განიკურნება იგი? გამოვიცნობთ იმით, რომ უპირატესობის გამოძალვას ცდილობს, ხოლო განიკურნება თუ ირწმუნებს შემდეგი სიტყვების მთქმელის სამსჯავროს. ანუ ციტატა: ამ პარტავანთა შემუსრავს ღმერთი, ხოლო მდაბალთ მოსცემს მადალსა. უნდა ვიცოდეთ, რომ ადამიანს ამ პარტავნებისათვის მისაგებელი სასჯელის შიშიც რომ ჰქონდეს, ვერ შეძლებს ამ ვნებისაგან განკურნებას თუ არ მოიცილებს ყველა გულის სიტყვას თავისი უპირატესობის შესახებ, ამბობს წმინდა ვასილი დიდი. ამ პარტავნება თავდაპირველი ცოდვის მიზეზი და ავადმყოფობის მთავარი საწყისია. ამ პარტავნების გამო განდევნილი ლუციფერის საშუალებით ამ პარტავნება შემდეგ პირველ ქმნილ ადამიანს მიეპარა წარმოქმნა სისუსტეები და საბაბი ყველა ვნებისათვის, რადგან როდესაც ის ფიქრობდა, რომ შეეძლო ღვთაებრივი დიდება ნების თავისუფლებითა და საკუთარი მცდელობით შეეძინა, მან დაკარგა ისიც, რაც შემოქმედის მადლით მიიღო. ვინც ამ პარტავნების ვნებას ჰყავს შეპყრობილი, ის არა მხოლოდ არ თვლის საჭიროდ ღირსად რაიმე წესს დაექვემდებაროს, ან დაემორჩილოს, არამედ არც კი ისმენს სწავლებას სრულყოფილების შესახებ. მის გულში სულიერი სიტყვისადმი ისეთი ზიზღი იზრდება, რომ ასეთი გასაუბრება კიდეც რომ შემდგარიყო, მისი მზერა ერთ ადგილზე ვერ გაჩერდებოდა, არამედ მოგუშული მზერა სხვადასხვა მხარეს მიაწყდებოდა, ჩვეულებრივ სხვა მხარეს გაიხედებოდა, ასე რომ ვიდრე სულიერი საუბარი გრძელდება, ის ფიქრობს, რომ ყველაფერი მის გასაკილად ითქმება. რა ნიშნებით შეიძლება მივხვდეთ და ამოვიცნოთ ხორციელი ამ პარტავნება, რომ ამ ვნების გაშიშვლებული და გამოაშკარავებული, კარგად გაგებული და დანახული ფესვები ადვილად ამოვძირხოთ. რადგან მხოლოდ მაშინაა შესაძლებელი სრულიად ავიცილოთ და თავიდან სასიკვდილო დაავადება და დამღუპელი ანთებისა და მავნე გამოვლინების წინააღმდეგ დროული ზომები მივიღოთ, როდესაც წინასწარ ვიცით ნიშნები, თავიდან ავიცილებთ დაავადებას წინდახედული და გონივრული განჟით, ასე რომ ხორციელ ამ პარტავნებას ახასიათებს შემდეგი ნიშნები. თავიდან საუბრისას ყვირილი, დუმილში უკმაყოფილობა, ხიარულებაში ხმამაღლა სიცილი, წუხარებაში უგუნური გლოვა, პასუხებში ჭირვეულობა, საუბრისას ქარაფშუტობა, გულისხმიერი თანაგრძნობის უკონლობა, დაუფიქრებლად ნათქვამი სიტყვები, მოუთმენელი უსიყვარულო თავხედურად შეურაცხყოფს, ვერვის იტანს, მას არ შეუძლია დამორჩილება, თუ კი რაიმე არ ეთანხმება მის სურვილსა და ნებას. გაფრთხილების მიღებისას შეუდრეკელია, საკუთარი ნების უარყოფისათვის სუსტი, სხვებისადმი მორჩილებისათვის საკმაოდ შეუპოვარი, ყოველთვის ცდილობს საკუთარი აზრის დაცვას, ხოლო სხვისთვის დათმობა არაფრით არ სურს და ამგვარად აღარ შეუძლია მხსნელი რჩევის მიღება. ყველაფერში საკუთარ აზრს უფრო ენდობა, ვიდრე ბერებისა და სულიერი მამობის. ღვაწლი გმართებთ ამ პარტავნების სულის დასაძლევად. ეს ვნება, თუმცა ვნებებთან ბრძოლის დროს და რიგის მიხედვით ბოლოს დგას,
თავისი მნიშვნელობითა და წარმოშობის დროის მიხედვით პირველია. ეს მხეცი ყველაზე სასტიკია. ყველა წინასწარ შედარებით უფრო ულმობელია, განსაკუთრებით სრულყოფილ თითქმის სათნოებების სიმაღლეზე მდგომებს განცდის და სასტიკი ქენჯნით ღუბავს. ქრისტეს მოღვაწემ, რომელიც სულიერ ღვაწს ეწევა და უნდა უფლისაგან გვირგვინის მიღება, უნდა იჩქაროს, თავისი საშუალებებით დათრგუნოს ყველა საქმოების გამანადგურებელი ეს სასტიკი მხეცი. დარწმუნებული უნდა იყოს, რომ ვიდრე ამპარტავნება ბუდობს მის სულში, ის არა მხოლოდ ვერ განთავისუფლდება სხვადასხვა მანკიერებისაგან, არამედ თუ კი რაიმე სათნოება ჰქონდა, იმასაც დაკარგავს ამპარტავნების შხამის გამო. ყოველი სული, რომელსაც ამპარტავნება დაეუფლება, მადლისგანაა მიტოვებული, ეძლევა სულიერ გარყვნილებას, ეხება ხორციელ ვნებებში, რომ უკიდურეს შემთხვევაში ხორციელი ვნებებით დამდაბლებულმა შეიცნოს თავი, როგორც არაწმინდა და ხორციელების გამო შებილწული, რადგან სულიერი გულგრილობის გამო ადრე ვერ აცნობიერებდა, რომ ქედმაღლობის გამო უწმინდური გახდა ღვთის თვალში, რომ ამგვარად დამდაბლებულმა ადამიანმა იზრუნოს ამ გულგრილობისაგან განთავისუფლებაზე და ხორციელი ვნებებით შერცხვენილმა საკუთარ თავში სულიერი ღვაწლისადმი ხურვალე მოშურნეობის აღზრვას სცადოს. ამპარტავნება იმდენად დიდი ბოროტებაა, რომ იმსახურებს ყავდეს მოწინააღმდეგედ არა ანგელოზი, არც მისი სხვა მოწინააღმდეგე ძალები, არამედ თავად ღმერთი. როგორ ვძლიოთ ამპარტავნებას? ჩვენ შეგვიძლია ავერიდოთ ამ უბოროტესი სულის მახეებს, თუკი ყველა იმ სათნოების მიუხედავად, რომლებიც გვაქვს, მოციქულთან ერთად ვიტყვით: მადლი ღმერთისაითა ვარ, რა იგი ვარ და მადლი იგი მისი, რომელიც ჩემ და მომართ იყო, არა ცუდად რა იყო. ამპარტავნებისაგან იბადება სიძულვილი, შური, ურჩობა, ძაგება, დორწმინვა და დამცირება. სამონარიდია წმინდა მამების შეგონებისგან ამპარტავნების ცოდვის შესახებ. ძალზედ მარტივია დავინახოთ ჩვენს თავში ეს ცოდვა. თუკი დავფიქრდებით და დავაკვირდებით ჩვენს ცხოვრების წესს, ჩვენს აზროვნებას. აბა ერთი წუთით ჩვენი გონება დავამშვიდოთ, დავაწყნაროთ და შევხედოთ როგორ ვიცევით. ან ოჯახში, ან გარეთ, ან იმ გარემოში, სადაც გვიწევს ყოფნა, ნებისმიერ გარემოში. რა აზრები გვიტრიალებს თავში? როგორ ვამცირებთ ადამიანს თუ სიტყვით არა გონებით, რომ ვამბობთ მასზე, ნახეთ როგორი გაუნათლებელია, ან როგორ აცვია, ან როგორ ლაპარაკობს, ან როგორ იცინის, ან როგორ იქცევა. ყოველთვის სხვაში ვხედავთ რაღაც ცუდს და ჩვენ საკუთარ თავში თუნდაც ამ დროს რომ აი ასე ვფიქრობთ, ასე ვაზრობთ და ასე ვიქცევით, ამას ვერ ვუჩნევთ. ახალგაზრდებს ვეთქვი, მშობლების მიმართ როგორი დამოკიდებულება აქვთ. 15 წლის არის, 16 წლის არის და გაგონება არ უნდა რომ მშობელი რასეუბნება. თავის თავშია ჩაკეტილი, თავისი თავი გონია მართალი ყველაფერში და შემდეგ კისერს რო წაიტეხს, შემდეგ გაახსენდება მშობელი რასეუბნება და ზოგი ამასაც ვერ ხვდება. მიუხედავად იმისა, რომ მშობელი არ იგებდა, არ წმუნებდა, სთხოვდა, ევედრებოდა, მკაცრად ელაპარაკებოდა, არ უნდა რომ მოისმინოს, სანამ კისერს არ წაიტეხავს. და ეს კისრის წატეხვა კიდე საშინელებაა, სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა საშუალებებით. და შეიძლება ისე დაიღუპოს ახალგაზრდა ადამიანი, რომ სინანულიც ვერ მოასწროს, სინანულის გზაზეც ვერ დადგეს და რამდენი ასეთი შემთხვევაა ჩვენ სიუვლე. და იმის მაგივრად, რომ მშობლებმა შემდეგში თავისი თავი დაადანაშაულო, სხვაში ეძებენ მიზეს და სხვა საბრალებენ. სხვა ვინმეს ან სხვა რაიმე ქმედებას და მოქმედებას. ასეა არა მარტო კონკრეტულ პიროვნებებთან, არამედ
კონკრეტულ ქალაქებთან, სოფლებთან თუ ქვეყნებთან დაკავშირებითაც კი. როცა ადამიანი აღარ ფიქრობს ღმერთზე, აღარ ფიქრობს თავისი ცხოვრების წესზე, არ ათვისნობიერებს თავის ცოდვას და არ ეშინია ღმერთის და მისი სამგზავროსი. ღმერთმა შეგვაძლებინოს ყველას, რომ ეს უმძიმესი ცოდვა ამ პარტავნებისა დაგვეძლიოს სიმდაბლით, სინანულით, მოთმინებით, მოსმენით, დარიგების მიღებით, მით უფრო რომ როცა დარიგება არის ჭკვიანური და ჩვენს სულის ხონებას ემსახურება. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგო